ნინო კრავეიშვილი, ინდური კულტურის ცენტრ ლაქშმის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. ხო ბრძანდით. ასევე სალომე ჯავაშვილი და მილენა თუმანიშვილი. მობრძანდით. კი ბატონო, გამარჯობა, დილა მშვიდობისა გოგოებო. ძალიან დიდი მადლობა ასეთი მხიარული დილისთვის და ენერგიული დილისთვის. დაბრძანდით. როგორ გიკითხოთ? კარგად, თავად. ჩვენც აი ნელ-ნელა წავიცეკვეთ ცოტ-ცოტა. კი, ხედავდით გარეთ, ტაძრის გარეთ. როგორ გამომივიდა? შესანიშნავად. და ძალიან გიხდებათ, მინდა გითხრათ, სამკაულიც და სარიც. როგორ ბრძანდებით, როგორია თქვენი გვიანი დილა მოგვიყევით? განწყობა შესანიშნავი, ზოგადად სადაც ინდური, ჩვენი წილი ინდოეთი მიგვაქვს, ყოველთვის პოზიტივით მივდივართ, აქაც შესანიშნავი გარემო დაგვხვდა, ასე რომ, რა ვიცი, რა სიტყვით გოგოებო? არა, მშვენიერი ცეკვა იყო, ულამაზესი გოგონების შესრულებით. ხო, მიკროფონი მივაშველოთ ჩვენ სტუმრებს. ესე იგი, ქალბატონ ნინო, როდის გაგიჩნდათ ინდოეთისადმი ინტერესი, რომ მოგვიყვეთ? ინტერესი ჩემი თაობის ადამიანებისთვის უმეტესად ინდური კინოდან მოდიოდა და ჩემ შემთხვევაშიც ასე იყო. ძალიან პატარა ვიყავი მაშინ, როდესაც ინდური ფილმი ვნახე და ნუ ინდურ ფილმებში აღმოვაჩინე. ყველა ინდურ ფილმებზე კი, ეს საოცარი მე ძალიან პატარა ვიყავი, მახსოვს დედას. კი, და ნუ არ ვიცი, ისეთი რაღაც, ნუ მაშინ შეუძლებელია იმ პატარა ასაკში ეს ყოფილიყო წიგნები, ეს შემდეგ მოვიდა რა თქმა უნდა და ნუ რა ვიცი, იმდენად მომხიბლა და იმდენად მომაჯადოვა, რომ ვამბობ ხოლმე, რომ მოვიწამლე თქო და მე მგონი სამუდამოდ ესე გამოვიდა 16 წელია უკვე რაც. კი ბატონო. და ლაქშმიზე რო ვილაპარაკოთ, საიდან მოდის ასე ვთქვათ ისტორია და რატომ ლაქშმი? რას ნიშნავს ლაქშმი? კი ბატონო, მოდი პირველი კითხვით დავიწყებ. 2010 წელს დაარსდა ლაქშმი, როგორც ინდური კულტურის ცენტრი. ნუ მიუხედავად იმისა, რომ წლების მანძილზე ბავშვობიდან ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა, აი ესეთი გადაწყვეტილება ამის, რომ რაღაცა შემექმნა არ ყოფილა, უბრალოდ რაღაცა ექსპრომტად მოვიდა ეს გადაწყვეტილება. ზოგადად ძალიან ბევრს ვფიქრობ ხოლმე გადაწყვეტილების მიღებამდე, მაგრამ ნუ ესე რაღაც კარმული გადაწყვეტილებების თუ გჯერათ და კარმული სიტუაციების ზუსტად ესე იყო და აგერ უკვე 2010 წლიდან რა ვიცი, თაობები იცვლება, მაგრამ ფუნქციონირება არ შეგვიწყვეტია. ანუ ეს მერამდენი თაობაა უკვე? ეს მეოთხე თაობაა უკვე. თუმცა სალომე ადრე პატარების თაობაში, მილენაც სხვათა შორის პატარების თაობაში ცეკვავდნენ, მერე გაიზარდნენ და ისევ დაბრუნდნენ. აი მაგალითად რა ასაკიდან იღებთ ბავშვებს, რომ არა, ეხლა მხოლოდ დიდები გვყავს. დიდები, ხო, პანდემიამდე გვყავდა პატარების თაობაც. რაც შეეხება ლაქშმის, ეს არის ინდუისტური ქალღმერთი, ძალიან დადებითი ენერგეტიკის მატარებელია, ზოგადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ასეთ რამეს. ენერგეტიკას სახელის და ინდუსები თვლიან, რომ ეს არის წარმატების, ბედნიერების, სხვავის, ბარაქის მომტანი ქალღმერთი და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შემთხვევაშიც ძალიან დადებითად იმუშავა, იმიტომ რომ ფაქტიურად შიშველი ხელებით და ენთუზიაზმით დავიწყეთ და აგერ 16 წელია უამრავი წარმატება, როგორც საქართველოში, ინდოეთში, საქართველოს გარეთ. ანუ ხშირად ბევრი სიხარული, ბევრი ბედნიერი მომენტები მოგვიტანა. ნუ ანსამბლთან ერთად ხშირად არ გამოდის, ნუ გარკვეულ პრობლემებთან თუმცა იციან თქვენს შესახებ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს YouTube არხი, სადაც 400 000, 500 000 გამომწერია თითოეულზე. ჩამოდიან ინდური ჯგუფები, გვიკავშირდებიან რაღაც საღამოებს. კი, რა თქმა უნდა. გოგონებსაც ვკითხოთ, მოდი ნანიკო. რა თქმა უნდა, აუცილებლად. რას ნიშნავს თქვენთვის ინდური ცეკვა, რო გვითხრათ და როდის დაინტერესდით? დაახლოებით 5-6 ცოტა ახლოს მიკროფონს. დაახლოებით 5-6 წლის ასაკში. პირველი სერიალი გავიდა მაშინ საქართველოში და იმ დროს მივხვდი, რომ შემიყვარდა ინდოეთი, ინდური კულტურა და ნუ ცეკვა თავისთავად. ესე ჩემსავით მოწამლულია. აი რას ნიშნავს ხო, აი რას კინო და სერიალები, ხო? კი, ძალიან დიდი როლი ითამაშა სერიალებმა ამ მხრივ. კი, რა თქმა უნდა. მოგესალმებით, ასევე პატარა ვიყავი, როდესაც გადიოდა ტელეარხებზე, როდესაც გადიოდა ინდური ფილმები და სერიალები და ამის შემდეგ შემიყვარდა მეც ინდოეთი და ინდური კულტურა. გაიხარეთ. მილენა, ხო? შენ სალომე და მილენა. ძალიან მაგარი გოგოები ხართ და ძალიან გიხდებათ ეს ცეკვა, რა თქმა უნდა. საკმაოდ რთული ცეკვაა. რამდენი ხანი დაგჭირდათ დაუფლება აი როგორ სწრაფად აუღიეთ, აალღო, ასე ვთქვათ. ნუ ალბათ წლები ჭირდება იმას, რომ სწორად იცეკო და ჯერ კიდე მუშაობის პროცესში ვარ. კლასიკური, მოდი ვთქვათ, ბოლივუდური გაცილებით მარტივია. კიდევ ჯერჯერობით. ქალბატონო ნინო, ენა თუ იცით? ენას თქვენ ალბათ ჰინდის გულისხმობთ, აი იმ ენას, რაზეც ბოლივუდური ფილმები იქნება. ნუ იცით როგორ აი ბავშვობიდან რო გესმის ეს სიმღერები. და რომ მოყვება რაღაცნაირად ქვეცნობიერში გარკვეული ბაზა იყო და ნუ ახლა რო ვთქვა რომ რაღაცა ვიცი, მე უნდა ვიყო ცოდნის ხარისხში ძალიან დარწმუნებული. ვიტყოდი რომ მესმის, მაგრამ საუბარი მიჭირს. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ეს ცეკვის შექმნის პროცესში, იმიტომ რომ ბოლივუდური ცეკვის შექმნის პროცესში რიტმთან ერთად აუცილებელია სიმღერის ტექსტის გათვალისწინება. შესაბამისად, სულ ვამბობთ ხოლმე, რომ ეს გვჭირდება. თუმცა ჰინდის გარდა ძალიან ბევრი ენაა ინდოეთში, თითქმის ყველა შტატში სხვადასხვა ენაზე საუბრობენ და ეხლა აი სამხრეთულ ენებში ვერკვევით, იმიტომ რომ ბევრი საქართველოში ისწავლება ეს? არა, არა, ისევ YouTube-ის არხზე და ნუ ესე თუ მოიწევს. ისე აი რასაც ჰოლივუდში უყურებთ და ბოლივუდში უყურებთ, აი რეალურად როგორია ინდოეთი, რო გვითხრათ? რეალური ინდოეთი არის ზღაპარი. ვიცი რომ არ ჯდება კონტექსტში, მაგრამ მართლა ასეა. თავისი კონტრასტებით, თავისი ფერებით, თავისი მრავალფეროვნებით, აი ერთმანეთის გვერდით, ყოველ ფეხის ნაბიჯზე, უძველეს ისტორიასთან ერთად თანამედროვე ცხოვრება. ყველაფერი, აი რელიგია, რამდენი რელიგია, ენები ხო ყველგან განსხვავებული, სამზარეულო ყველა შტატში განსხვავებული, ჩაცმულობა განსხვავებული, კულტურა, ტრადიციები, რომელსაც ყოველდღიურობაში იყენებენ, ხო არ გონიათ რომ უბრალოდ აი ტრადიცია ჩემორჩა და რაღაცა. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ აი ეს სხვადასხვანაირობა და სიჭრელე, კი არ წინააღმდეგობაში კი არ მოდის ერთმანეთთან, იმ მთლიანობაში ისეთ ფილმში რაც ჩანს ციფერადი, რეალურად ეგეთია, ხო? კი, რეალურად ისეთია. თქვენ ვერ ნახავთ ერთ-ერთში, ვერ ნახავთ ქუჩაში. უყურებთ ეკრანზე, ხო? ხო, ცოტა დრამატიზირებულია სასიყვარულო ისტორიები თორე, დანარჩენი ერთ-ერთია. აი ვერ ნახავთ ქუჩაში მუქ ფერებს ჩაცმულ ადამიანს გამორიცხული. ვერ ნახავთ ადამიანს, რომელიც აი შემოხვდა და არ გაგიღიმებს. საოცარი ხალხია, ძალიან არ ვიცი, ყველა სფეროში მრავალფეროვნება, ფესტივალები, მითოლოგია, რომელ ერთ სფეროს უნდა შეეხო, ყველგან საინტერესოა და ყველგან სიღრმეა, რაც მთავარია, არ არის არაფერი უბრალოდ ზედაპირულად. თუნდაც ფესტივალებს, ყველა ფესტივალს აქვს რაღაცა გარკვეული რამდენიმე მითოლოგიას ეფუძნება ძირითადად, აი ბოროტებაზე სიკეთის გამარჯვებას დაუშვათ. ჩვენთან უკვე იციან ფაქტიურად ინდური ფესტივალების შესახებ, ჩვენც დაარსების დღიდან აღვნიშნავთ ჰოლის და დივალის, ეხლა ინდოელებიც ძალიან ფართო მასშტაბით აღნიშნავენ. ძალიან ბევრი დღესასწაული აქვს, ძალიან მრავალფეროვანი. და რაღაცა მგონია, რომ ასე შედავიჭნევ ჩვენ, ყველა ინდოელი ცეკვავს, აი, რა ვიცი, ყველა ყველა მასე, მაგრამ ხო. აი როგორც ყველა ქართველი მღერის და ცეკვავს. ზოგადად ძალიან პოზიტიური ადამიანები არიან, ეს უკვე მათი სხვა თემა, მათი სულიერებიდან მოდის და ზოგადად ყველაფერს, აი თუნდაც უკიდურეს გაჭირვებაში მყოფი ადამიანი შემოხვდება ქუჩაში, იმდენად ბედნიერი სახით დადის, აი როცა გწამს კარმის არსებობის და გჯერა რომ აი ეს შენი გაჭირვება, ეს არის შენი გასავლელი სულიერი გზის ნაწილი, აი გაკვეთილი. რაღაცნაირად სხვანაირად ეკიდება ამას და თვლის რომ ეს უნდა გაიაროს, იმისთვის რომ მერე უკეთესი მიიღოს დაუშვათ. ამიტომ ძალიან პოზიტიური ქვეყანაა. რა საინტერესო და იცით რა მაინტერესებს, აი მაგალითად აი საქართველოში ხო? ბევრი ცეკვა არსებობს, იგივე აი კუთხური ტრადიციული კუთხის ცეკვები და ინდოეთში კი ბატონო, თუ არის ასეთი? რა თქმა უნდა, ყველა შტატს თავისი ფოლკლორი აქვს, ეს თავისთავად. ყველა შტატს თავისი კლასიკური ცეკვა აქვს. თავისი დამახასიათებელი. კი, აუცილებლად. ნუ კლასიკური ცეკვა ეს საკმაოდ რთულია, მას მას ბავშვობიდან სწავლობენ. პატარაობიდან სწავლობენ კლასიკურ ცეკვებს და ნუ თითოეული მოძრაობა ეს გაგონილი ყველას აქვს ახლა და ყველა ვიცით რომ თითოეული მოძრაობა, მიმიკა, თვალის მოძრაობა, თითების მუდრები, ყველაფერს თავისი დატვირთვა და მნიშვნელობა აქვს და ნუ ეხლა ეს ბოლივუდური ცეკვა ნაზავია უკვე, რომელიც აი ცოტათი პოპს ეფუძნება, ცოტა როგორც შერეულია ადგილობრივ ფოლკლორთან მაგალითად. თუმცა არის ფოლკლორი, აი სუფთა ფოლკლორი რასაც ქვია. როგორც საქართველოში ახლა ხო არის აჭარული ცეკვა, რაღაც ცეკვები ხო ესა რაჭული რაღაცები ხო არის ფოლკლორი და არის ნუ ცოტა უფრო კლასიკის დონეზე. და რამდენად არის საქართველოში მოთხოვნადი ინდური ცეკვა? ნუ პანდემიამდე ეხა არ მოყავს. მამაკაცების მხრიდან თუ არის? ყავდა პერიოდულად ახალგაზრდა ბიჭები, ქართველები ცოტა ძნელი საპოვნია სიმართლე გითხრათ. ნუ ვიღაცას ვისაც ძალიან უყვარს ინდოეთი, აი ესეთი ადამიანი მოდის, მაგრამ ეხლა მხოლოდ გოგოები გვყავს ამჯერად. ქალბატონო, არ შემიძლია არ გკითხოთ, აი ზოგადად ყოველთვის მაინტერესებდა. აი ეს წითელი წერტილი რას ნიშნავს? ხო, ეხლა დღესდღეობით ეს იქცა უბრალოდ აქსესუარად, რომელსაც სამოსთან ერთად ატარებენ ფერის მიხედვითაც. თუმცა ცოტა ძველ ასე ვთქვათ,. ტრადიციებში თუ მოვიძებთ ასე ვთქვათ ინფორმაციას, ეს არის ჯერ ერთი მესამე თვალი, სადაც მოიაზრება, იქ არის, ეს არის როგორც დამცავი სიმბოლო, მაგის ზემოთ კიდე ამატებენ. მაგალითად ლოცვის შემდეგაც იკეთებენ, მაგრამ თვითონ ეს აქ სინდურთან ერთად ეს თუ გაინტერესებთ, უფრო ეს აინტერესებთ, ეს არის როგორც გათხოვილი ქალბატონის სიმბოლო. ოღონდ მაშინ აუცილებლად და აქ თმის ღარში, ასე ვთქვათ, ფხვნილი კეთდება, სინდური ქვია. ამ შემთხვევაში ეს უკვე ეს კომპლექტი უკვე ანუ ეს ნიშნავს ქალი გათხოვილია. კი, დიახ, ეს მიანიშნებს, რომ ქალბატონი გათხოვილია, მაგრამ ეს უკვე შეგიძლიათ ნებისმიერი შეხვდეთ ქუჩაში, რომელსაც სამოსთან ერთად როგორც აქსესუარი ისე აქვს. ანუ უფრო აქსესუარად. კი, დღესდღეობით ესეა და არა მარტო ინდოეთში ყველგან. გოგონებო, ცეკვის დადგმაში რა დრო გჭირდებათ დაახლოებით? საოცარი ტემპები. 3-4 საათი. 3-4 საათი გჭირდებათ. აი მაგალითად ეს ცეკვა რომლითაც დავიწყეთ ეხლა ჩვენ არ დაგვჭირებია. ასე მალე სწავლობთ? კი, ასე. ანუ ითვისებთ ძალიან სწრაფად. კი, სხეული როცა მიჩვეულია, მარტივია მერე სწავლა. და მუსიკას როგორ ირჩევთ თქვენ? რომელიც მოგვწონს, ან რომელიც შეესაბამება იმ თემატიკას, ხო. ხშირად არის ღონისძიებებისთვის, დღესასწაულებს აქვს სპეციალური სიმღერები, რომელსაც ვარჩევ, მერე აუცილებლად ვუთანხმებ, იმიტომ რომ ეხლა ესე არ არის, მან უნდა იცეკოს ხო, მე უნდა ვიჯდე და შევაფასო მერე და ამიტომ თავად უნდა მოსწონდეს, კომფორტულად უნდა იყოს. გააჩნია რისთვის ვემზადებით. ძალიან საინტერესოა. მთავარი ისა რომ რაღაცა საოცარი ენერგეტიკა მოდის ინდური ცეკვიდან და რაღაცა ისეთ პოზიტივი და მხიარულება და ძალიან სანამ შემოვიდოდით ჩვენ, სანამ დაიწყო ჩვენი გადაცემა, ჩვენ ვისაუბრეთ და ბევრი ძალიან მიხარია, რომ აი იშვიათად. მთელი ამ ფაქტობრივად ნახევარი ტელევიზია ვცეკვავდით მიხარია, რომ აი თქვენც განწყობა გქონდათ. ეს ქმნის საერთო განწყობას მერე, რომ რაღაც დადებითი განწყობა გქონდათ ინდოეთთან მიმართებაში. და მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით. გაიხადეთ. მადლობა თქვენ. სამომავლო გეგმებიც რო გაგვანდოთ. ანუ ფესტივალი ხო არის გეგმება? ახლა ამ ეტაპზე ჩემი მთავარი მიზანი არის, რადგან წინა თაობა მყავდა ინდოეთში ფესტივალზე, ჩემი მიზანია ესენიც ერთხელ მაინც არ არიან ნამყოფი ინდოეთში, ეს თაობა არ არის და ძალიან მინდა რომ ეს, ნუ არის რაღაცა გეგმები და ვნახოთ, არ ვიცი. დანარჩენი ჩვეულებრივად ვემზადებით ფესტივალებისთვის აქ თბილისში და ნუ რაღაც ღონისძიებებს. ისეთი არაფერი. ერთადერთია ლაქშმი თუ კიდე არსებობს? როგორც ჯგუფი ერთადერთია, კი ბატონო. არის რამდენიმე მოცეკვავე, რომელიც ლაქშმიში ცეკვავდა რაღაცა 2 წელი, 3 წელი, 4 წელი, მერე წავიდა და ნუ რაღაცნაირად ინდივიდუალურად როგორც სურს ეხა ეს უკვე. და საახალწლოდ თუ ემზადებით თქვენ? ჩვენ საახალწლოდ კონცერტს არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ კი იცით ეხა ყველა ბავშვები არიან ჯერ ესენი არასრულწლოვანები და ოჯახთან ერთად ხვდებენ. ნუ თუ არის რაიმე ღონისძიება რაღაცა ახალი წლისთვის ასე კონცერტს არა, უფრო ინდურ დღესასწაულებთან დაკავშირებით. კი ბატონო, და რეპერტუარში რამდენი ცეკვა გაქვთ? აი, ბევრი, ძალიან ბევრი. პლუს მინუს. ძალიან ბევრი, ხო, პლუს მინუს ეხა ამ თაობას თუ გულისხმობთ, ალბათ ერთი 30-მდე იქნება. ამ ახალ თაობას, მაგრამ ნუ ზოგადად YouTube-ზე ეხა გვაქვს სადღაც 3000-მდე ვიდეო. და კიდე მაინტერესებს, აი, აუცილებელია ფეხში შველად რომ იცეკონ? ანუ ეს არის რაღაც სპეციალური კი, გეტყვით, ფეხში შველი, ეს არის ერთგვარი პატივისცემის გამოხატვა. ისინი როგორც ტაძარში არ შევლენ ფეხსაცმლით, არ შეიტანენ მტვერს ჩვენ სცენას გასაკუთრებულად, ასევე სცენაზე. ის სცენაზე რო ადის პირველი თაყვანს, მოკლედ პატივისცემას გამოხატავს. ეხლა ეს უფრო კლასიკურ ცეკვებში, ეხლა ქართველებს მაინც და მაინც ამას კი ბატონო. ქართველი მაყურებლის წინაშეც ვთვლი, რომ ეს ცოტა რაღაცა მერე გადაყავთ იუმორში და ამიტომ ვერ ჯდები ხოლმე ასეთ რამეს და ზოგადად ესეა კი. ეს არის არავითარ შემთხვევაში მტვერს არ აიტანს სცენაზე, იმიტომ რომ ეს არის პატივისცემით მოპყრობა სცენის მიმართ. ისევე όπως ტაძარში. ძალიან საინტერესოა, ნამდვილად და ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ. მადლობა თქვენ რომ დაგვპატიჟეთ. მობრძანებისთვის და სხვა დროსაც გელოდებით, მაგრამ ერთი ცეკვაც უნდა გვიცეკვოთ, ისე არ გავიშვებთ. გთხოვთ. გთხოვთ. არაჩვეულებრივი ულამაზესი გოგოები არიან. ანუ ცეკვით, ახლა რა ცეკვას ბოლივუდური ცეკვა, მოდი ასე ვთქვათ, სახელი მაინც არაფრის მომცემი იქნება და ბოლივუდური ცეკვა.